მსოფლიოს საუკეთესო კულინარები მელბურნში 2017 წლის 57 საუკეთესო რესტორნის დაჯილდოებაზე შეიკრიბნენ. ღონისძიებას გასული წლის გამარჯვებული იტალიელი მასიმო ბოტურა დაესწრო. მისი რესტორანი ოსტერია ფრანცესკანა მსოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო დაწესებულებად ითვლება. It's emotional, you know, to see. დღეს ნამდვილად ძალიან ემოციური დღეა. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, როდესაც საკუთარ პორტრეტს ისე დიდ კულინარებთან ერთად ხედავ, როგორებიც ქესტონი, დანიელი და ბენი არიან. ეს ყველაფერი ნამდვილად ძალიან ამახელვებელია. It's emotional. ონისიებას სხვა მზარეულებთან ერთად ჰესტონ ბრუმენტალი ესწრებოდა, რომელიც კულინარიაში მიღწეული ცხოვრებისეული წარმატებისთვის დააჯილდოვეს. კონკურსის 15 წლიან ისტორიაში ღონისძიება ლონდონის გარეთ მეორედ ჩატარდა. ჩემთვის მსგავსი სახის დაჯილდოვებები ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ეს კულინარიის დონესა და მელბურნის განვითარებას უსვამს ხაზს. მელბურნის როლი მსოფლიო კულინარიის განვითარებაში საკმაოდ დიდია. მე ვთვლი, რომ ეს ქალაქი ხუთ საუკეთესო ქალაქთა შორის არის, სადაც აუცილებლად უნდა ისადილოთ. კონკურსი, რომელიც 50 საუკეთესო რესტორნის სიას ყოველწლიურად ავლენს, 2002 წელს დაიწყო და კონკურენციას მიშლენის ვარსკვლავების მინიჭების სისტემას უწევს. წელს საუკეთესო რესტორნის ტიტული ნიუ-იორკში მდებარე 11 Madison Park-მა მოიპოვა. დაწესებულების მთავარი მზარეული შვეიცარიელი დანიელ ჰამია, რომელიც უკვე წლებია ცდილობს ევროპული სამზარეულო ნიუ-იორკელებს გააცნოს.